მაგრამ ცნობილია იმ ფაქტი არის, საჯარო რეესტრის ხელმძღვანელი გახლდათ და იუსტიციის მინისტრის მოადგილე პაპუნა უგრეხელიძე და აი ამ ზონდერ ფაშისტურმა ფემინისტურმა ჯგუფებმა მთელი წიოკი ატეხეს, რომ აი ვიღაცა მესხიძე რაღაცა სექსუალურად შეავიწროვა და აი როგორც ეხლა სექს მანიაკად გამოიყვანეს ლაშა ჯანიბეგაშვილი, აი ესეთი ტენდენცია წავიდა და არ ჩამოვიდა მთელი ტელეეკრანებიდან ეს მათი წივილ-კივილი. Justiciis ministri mis moadgiles khelsaparebs es ganxadeba mesame sektorshi ketdeba adamianis uplebebze momushavi ara samtarob organizatsiebi motkhovnas aqeneben rom sajaro registris khelmzgonelma tanamdeboba datovos isini unkatses reagirebas itkhoven seksualuri shevizroebis impaktze romelis papuna ugrekhelidzes ukavshirdeba mesame sektori michnebs rom teatrologiani khalta uplebebs fasadurad itsavs ara samtarobobis zamomadgenlebi qvebian rom mashi rodesats ugrekhelidze araerti khalis mier aris zavodobashi mkhirebuli justiciis ministri mis მოადგილეს მაინც ხელსაფარებს. ამ თემებზე სასაუბროდ ისინი ევროპული საქართველოს ორგანიზებით შეიკრიბნენ. ისინი მოითხოვენ, რომ ამ ფაქტს მოყვეს როგორც მწვავე საზოგადოებრივი, ისე სამართლებრივი რეაგირება. სახალხო დამცველის დასკვნა თვეების წინ იყო ცნობილი სამინისტროსთვის და რამდენადაც ჩვენთვის ცნობილი არა მხოლოდ მინისტრისთვის, არამედ პრემიერ-მინისტრისთვისაც. მინიმუმის დასკვნა უნდა გამხდარიყო იმის საფუძველი, რომ ესა და ამ ადამიანისთვის შეეწყვიტათ უფლებამოსილება და ვინმეს თუკი სახალხო დამცველის დასკვნაში ეჭვებარებოდა, მაშინ გადაემოწმებინა სხვა მექანიზმებით. ჩვენ მოვითხოვთ რეაგირებას, ჩვენ მინიმუმ დავაყენებთ იმ საკითხს, რომ ამ ადამიანს შეუძლეს უფლებამოსილება. სამწუხაროდ საქმე გვაქვს ესეთ რაღაც ფასადურ ქალთა უფლებების დაცვასთან. მე ამ შემთხვევაში თეატრ ლუკიანზე ვსაუბრობ, რომელიც თითქოს და გამოირჩევა ქალთა უფლებების დაცვით, მაგრამ მაშინ, როდესაც ეს მის ირგვლივ ადამიანებს ეხება, მისთვის ეს არ არის მნიშვნელოვანი და ის ხელსაფარებს მის მოადგილეს თუ თანამშრომლის კოლეგას, მაშინ, როდესაც ის არაერთი ქალის მიერ არის ხილებული ასეთ ძალადობაში. მაგრამ მე წონეთ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ აუცილებლად ის აგებს პასუხს. აი ამ მისტერიის შემდგომ პაპუნა უგრეხელიძე გადადგა თანამდებობიდან და მიმართა სასამართლოს და სასამართლო მიიღო გადაწყვეტილება, რომლითაც დააკმაყოფილა პაპუნა უგრეხელიძის არჩევა და პაპუნა უგრეხელიძე მოუღო აი ამ ფაშის ზონდერ ფემინისტებს დავა სასამართლოში ყველა ინსტანციაში. სასამართლომ დააკმაყოფილა ჩემი სასარჩელო მოთხოვნა და დაადგინა, რომ ჩემი საჯარო რეესტრის თავმჯდომარეობის დროს არ ქონია ძალადობასა და სექსუალურ შევიწროებას ადგილი. უფრო მეტიც, მან მოპასუხა ეკატერინე მესხიძეს, დაავალა მთელ რიგ კომპანიებში უარყოს ერთი წლის წინ მის მიერ გავრცელებული ცრუ მოგონილი ბრალდებები. ეხლა წარმოედგინეთ, ეს კაცი გამოიყვანეს მოძალადე, თანამდებობა დაკარგა ამ კაცმა, სახელი შეიბღალა მისი და ეს კაცი თანამდებობაზე აღარ არის უკვე. მე ხა ისე მიმართო იუსტიციის მინისტრს. დაუყოვნებლივ ეხლა ეს კაცი, ეს პატიოსანი კაცი აღადგინე თანამდებობაზე. იმიტომ რომ ეს გახდა მსხვერპლი ძალადობის, კაცი გადადგა თანამდებობიდან, ასრულებდა კეთილსინდისიერ მოვალეობას.